19 დეკემბერს სასტუმრო თბილისი მარიოთში საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა ხათუნა გოგალაძემ და გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელის მოადგილემ ინიტა პავლოვიჩმა მიულოცეს გლობალური გარემოდაცვითი ფონდის მცირე გრანტების პროგრამების გამარჯვებულებს. მცირე გრანტების პროგრამების პირველ რაუნდში გაიმარჯვა 13-მა არასამთავრობო და სათემო ორგანიზაციამ. მათ ინიციატივები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში განხორციელდა და ისეთ საკითხებს შეეხო, როგორიცაა ბიომრავალფეროვნების კონსერვაცია, საერთაშორისო წყლები, მდგრადი ორგანული დამაბინძურებლები, კლიმატის ცვლილება, მიწის დეგრადირება, ნარჩენების მართვა. Today we have awarded 13 projects, and mainly these are projects that are implemented in communities. And this is one of the main goals of this activity. How do we engage communities in meaningful activities in order to promote environment protection but also sustainable development? And here from these projects we see that they are supporting biodiversity, land management, international water resources, waste management. So it means that communities not only change something at their place, but also they would advocate, and they would advocate for change with other people. სამინისტრო გამოცხადა კონკურსი 13 წლის აგვისტოში და კანონური განაცხადების განხილვის შემდეგ სპეციალური საბჭოს მიერ შერჩეული იქნა 13 ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ემსახურებიან ნიადაგის რეაბილიტაცია, აღდგენას, ბიომრავალფეროვნების გამრავლებას, კლიმატის ცვლილების კუთხით ენერგოეფექტურობის საკითხებს და ასე შემდეგ. თითოეული პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, საინტერესოა ის, რომ ამ პროექტების განხორციელება მოხდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ჩართულები იყვნენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები. შესაბამისად, ის მიზანი, რაც ამ მცირე გრანტების პროგრამას ჰქონდა, რომ მაქსიმალურად უზრუნველყოფილი ყოველთვის საზოგადოების ჩართულობა, სამიერების ამაღლება და ადგილობრივი შესაძლებლობების გაძლიერება, სწორედ აი ამ მიზნების მიხდება საქართველოს ეს მცირე გრანტების პროგრამა. მომდევნო საგრანტო რაუნდში გამარჯვებულები გამოვლინდებიან 2014 წელს. მცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში სულ გაიცემა 750,000 აშშ დოლარის ოდენობის დაფინანსება. ჩვენ თვლით, რომ აი იმ კუთხეში, სადაც ცხოვრობთ, ეს პრობლემა ნამდვილად მოგვარდება. ეს არის პოლიეთილენის ჩანთების და ბოთლების პრობლემა, რომელიც ყველგან აბინძურებს გარემოს. და თვლით, რომ იმ გარემოსა და ჩვენ ცხოვრობთ, ეს პრობლემა აღარ იქნება, იმიტომ რომ სპეციალურ კონტეინერებს ვეწევით რაღაც ინფორმაციის გავრცელებას, ცნობიერების ამაღლებას და ვფიქრობთ, რომ რაღაცა კუთხით ეს პრობლემა მაინც ნაწილობრივ იმ კუთხეში გადაიჭრება და მე სამომავლოდ ვფიქრობთ ალბათ, რომ მასშტაბები გავზარდოთ და სხვა რეგიონებიც მოვიცვათ. გარემოდაცვით მნიშვნელობასთან ერთად პროექტები წვლილ შეიტანეს სიღარიბის დაძლევაში, ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკური და სოციალური პირობების გაუმჯობესებაში და გენდერული თანასწორობის საკითხებში.